გამარჯობა, მე ვარ ლევან ჭედია ვისკის მოყვარულთა კლუბიდან. დღეს განვიხილავთ ორ ყველაზე ბიუჯეტულ, ყველაზე იაფ ვისკის, რაც ჩვენთან იშოვება, ეს არის კლან მაკგრეგორი და ბარკლაისი. ორივე არის 9 ლიტრიანი ბოთლი ამ შემთხვევაში და ფასი საშუალოდ არის 20 ლარი, პლუს მინუს 1-2 ლარი გააჩნია რომელ მაღაზიაში შეგხვდებათ. სანამ დავიწყებთ ამ ბოთლების განხილვას, მანამდე შეგახსენებთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, დააჭიროთ ეკრანის მარჯვენა დაბალ კუთხეში წითელ გამოწერის ან subscribe-ის ღილაკს, იმისთვის რომ YouTube-მა შემდეგში ავტომატურად შემოგთავაზოთ ხოლმე ჩვენი ვიდეოები და პოსტები, ასევე გაწევრიანდით ჩვენს ვისკის მოყვარულთა კლუბში, ჩვენს Facebook ჯგუფში, სადაც უკვე ძალიან ბევრი ვართ 2100 კაცს გადავსდით. დავიწყოთ. მოდით დავიწყოთ კლან მაკგრეგორით, რომელიც არის ბლენდი, არის 40 გრადუსი. ბლენდია single malt-ების და single grain, ანუ ხორბლის ვისკების და კლან მაკგრეგორი ეკუთვნის კომპანიას, ძალიან ცნობილ კომპანიას William Grant & Sons, რომელსაც ასევე ეკუთვნის Grant-ი, ძალიან ცნობილი ბლენდი და მის საკუთრებაში ასევე ცნობილი single malt-ები, როგორც არის Belvini, როგორც არის Glenfiddich და single grain ხორბლის ვისკი Patternstill. ასევე Grant-ის საკუთრებაშია. ნახოთ ამ კლან მაკგრეგორში რომელიმე მათგანს თუ ამოვიცნობთ თუ ვიპოვნით. რაც შეეხება Barclays მეორე ვისკის დღევანდელ ვიდეოში, ეს ასევე არის ბლენდი, ასევე არის 40 გრადუსი და აწერია პირდაპირ single malt-ების და single grain-ის, ანუ ხორბლის ვისკების ნაზავი არის ესეც. კომპანია, რომელსაც ეკუთვნის Barclays-ი სახელი არაფერს არ მოგცემს, იმიტომ რომ ძალიან ისეთი უცნობი კომპანია, რომელიც უბრალოდ ყიდულობს სხვებისგან იაფასიან სპირტებს და შემდეგ თავის გემოზე აძველებს და აკეთებს blends. თვითონ Barclays-ი ბრენდი დაარსდა პირველად გამოვიდა 1991 წელს და ასევე აქვს 100-იანი ვერსია. სხვათა შორის 12 წლიანი Barclays-ის არსებობს, რომელიც ჩვენთან არ იყიდება. კლან მაკგრეგორისგან განსხვავებით არის 100-იანი, იმიტომ რომ ამ კლან მაკგრეგორს 100-იანი ვისკები არ აქვს. დავასხათ ეს Barclays-იც და შევადაროთ ერთმანეთს. ნახოთ, რომელი აჯობებს ორ ყველაზე იაფიან ვისკიში, რომელიც ჩვენთან იშოვება. მინდა გითხრათ, რომ ჩემთვის ეს ძალიან საინტერესო შედარება, იმიტომ რომ არასდროს ცხოვრებაში ეს ორი ვისკი, ესე სადეგუსტაციო ჭიქებით, გლენკეილის ჭიქებით სუფთა არ გამისინჯავს. კლან მაკგრეგორის საკმაოდ ხშირი მომხმარებელი ვარ, ოღონდ ტამბლერის ჭიქებით, ვავსებ ტამბლერის ჭიქას ყინულით, ვასხამ ცოტა კლან მაკგრეგორს და შემდეგ ვავსებ რაღაცა გაზიანით, ან სოდათი, ან ჯინჯერით, ან კოლათი. მოკლედ სუფთად ეს ვისკი არც ერთი მე არ გამისინჯავს და დღეს შევადარებთ ერთმანეთს და ვნახავთ რა არის. მიუხედავად იმისა, რომ არ გამისინჯავს სუფთა არც ერთი, ყოველთვის ვიძახი, რომ ეს იაფასიანი ვისკები, 20 ლარიანი ვისკი რა უნდა იყოს, იქნება სპირტი, საშინელება არ დაილევა და შემდეგ და მოკლედ ვნახოთ ახლა და ვნახოთ მართლა ესეა თუ არა. მოდით დავიწყოთ კლან მაკგრეგორის დეგუსტაციით. ხო, სპირტი მხდება სხვეში, რა თქმა უნდა, თავიდანვე. ახალგაზრდა, ძალიან ახალგაზრდა 3 წლიანი, ალბათ 4 წლიანი მაქსიმუმ სპირტებია სხია შიგნით. მაგრამ ისეთი საშინელებაც არ არის, ახლა მე როგორც წარმომედგინე და როგორც ვიძახდი, ესე ბრმად ვაბრალებდი, ასე ვთქვათ, ამ ვისკებს საშინელო ძალიან სპირტი იქნებოდა. რაღაც არომატები ჩნდება. სხვათა შორის, ახლა რომ სუნა ვეჭვი გამიშთა, რომ ერთ-ერთ კომპონენტად კლან მაკგრეგორში გამოყენებული არის Glenfiddich-ი, იმიტომ რომ რაღაცეები ამოვიცანი 12 წლიანი Glenfiddich-დან. ზოგადად Glenfiddich-ი ჩემთვის იწყება 15 წლიდან. 15 წლიანი Glenfiddich-ი Solera ძალიან მიყვარს, 18 წლიანი ძალიან კარგი ვისკია, მაგრამ 12 წლიანს ვერ ვცვამ, არ მომწონს. ზედმეტად იგრძნობა მიუხედავად იმისა, 12 წლიანია, ზედმეტად იგრძნობა სპირტის არომატი ჩემთვის და სპირტში რაღაც დონეზე შეზავებული ეს ბურბონის კასრის სითბოები, როგორც არის კარამელის და ვანილის, ზირთად უფრო ვანილის სითბო. აი ეს სტილი ვიგრძენი ამ კლან მაკგრეგორშიც და სავარაუდოდ single malt-ად გამოყენებული არის დიდ კომპონენტად ძალიან ახალგაზრდა Glenfiddich-ის სპირტები. ხორბლის ვისკად არ ვიცი მართალი გითხრათ რომელი არის გამოყენებული, სავარაუდოდ Patternstill იქნება, იმიტომ რომ მე მგონი ეს არის ერთადერთი ხორბლის ვისკი, რომელსაც ფლობს Grant-ის ოჯახი. და ალბათ გარეული იქნება შიგნით ეს Patternstill, რომელიც საკმაოდ უხეში ვისკი არის და ამს კლან მაკგრეგორიც ახლა ძალიან უხეშად მოხდა ცხვირზე და დიდი არის ალბათობა, რომ სწორედ ის Patternstill იყოს გამოყენებული ხორბლის ვისკადაც.
კაი, ну, არომატებსაც შეეხება ახლა გარდა სპირტისა, რაც მოდის. პირველი რაც ხდება, როგორც გითხარით, არის აი ცოტა ვანილის არომატი და გამახსენდა ისეთი მშრალი ჩირის არომატი, აი ქლიავის ჩირის არომატი მოდის სადღაც შორიდან, ესეთი რაღაცები ვიგრძენი. კაი, მოდით დროებით ვაცადოთ ახლა ჭიქაში და ვნახოთ მეორე ბარკლაისი. ბარკლაისის შემადგენლობასაც შეეხება ბევრი ვეძებე Google-ში, მაგრამ ვერანაირი ინფორმაცია ვერ მოვიპოვე. რა single malt-ებისგან ან ხორბლის ვისკებისგან შეიძლება რომ შედგებოდეს ეს ბლენდი და უბრალოდ უნდა, ხო, ერთ-ერთი რას ინფორმაცია მოვიპოვე არის ის, რომ Speyside-ის ვისკები არის ძირითადად შიგნით და მოკლედ წესით უფრო რბილი ვისკი უნდა იყოს, მოკლედ ნახოთ და გავსუნოთ და ნახოთ. კი, საერთოდ სხვა სტილის ვისკი არის. ან მე როგორც წარმოვიდგინა რომ ორივე იქნებოდა საშინელი სპირტი, ესე არ არის. საერთოდ განსხვავებული არომატები აქვს. კლან მაკგრეგორი არის უფრო უხეში ვისკი, უფრო გირტყამს ცხვირში ეს ციცივე, უფრო გირტყამს ცხვირში ეს სპირტი. ბარკლაისის შემთხვევაში უფრო მსუბუქი არის. სპირტი სხვადასხვა არ იგრძნობა. ესეთი ბალახის არომატები მოდის რაღაცნაირი, აი ოდნავ მომწარო ბალახის არომატი, ოღონდ შორიდან ძალიან მსუბუქი არის კლან მაკგრეგორთან შედარებით. ეხლა ცოტა აცეტონის არომატი წამოვიდა. ხო, ну, განსხვავებული ვისკები არის ნამდვილად, ცხვირზე ძალიან უხეში კლან მაკგრეგორი და ძალიან მსუბუქი ბარკლაისი. თუმცა ახალგაზრდა არის რა თქმა უნდა ორივე და როგორც აქ ძალიან მირტყამს ცხვირში სპირტი თავიდანვე, ბარკლაისში თავიდან პირველ შესუნთქვაზე არა, თუმცა შემდეგ ნელ-ნელა როგორც გითხარით, აი ეს მოსპირტო, მოაცეტონო, უფრო მსუბუქად, მაგრამ არომატები მაინც წამოიღო. ეხლა ცოტა სიტყვოც არის. ну, დრო სჭირდება ვისკის, რა თქმა უნდა, რომ გაიხსნას ჰაერზე. კარგი, მოდით გავსინჯოთ ახლა, დავიწყოთ ისევ კლან მაკგრეგორით გასინჯვა. სხვათა შორის გემო უკეთესია ვიდრე ცხვირი. პირველად ვსინჯავ კლან მაკგრეგორს სუფთას და აი ეს ქლიავის ჭირი, რაც გითხარით, რომ ცხვირზე ოდნავ მომხვდა, ძალიან მძაფრად ვიგრძენი. ახლა after taste-საც კი ქლიავის ჭირი ძალიან მაგრა იგრძნობა, ქიშმიში იგრძნობა. არ არის ესეთი გასაჭირში რომ დაილევა ეგეთი ვისკი არის მე მგონი. მშრალი დაბოლოება აქვს ძალიან, ახლა სულ გამომიშრო პირი და მორჩა ძალიან მოკლე და მშრალი და ძალიან მოკლე დაბოლოება. ახლა თითქოს ისეთ შეგრძნობა თითქოს არაფერიც არ დამილევია. მაგრამ აი პირში გამოვლების დროს და პირველი რამდენიმე წამი გადაყლაპის შემდეგ საკმაოდ საინტერესო ეს მშრალი ხილის ჩირის არომატები იყო, კონკრეტულად ქლიავი ვიგრძენი და შემდეგ უკვე გადავიდა ეს არომატები ქიშმიშის არომატში. კაი, მოდით ახლა ვნახოთ ბარკლაისი როგორია. წესით წყალი უნდა გამოვიდო, მაგრამ დამავიწყო ვიდეოში რომ მომეტანა წყალი, ამიტომ წყლის გარეშე გავსინჯავ ბარკლაისს. კიდე შეიცვალა ახლა არომატი. უფრო წავიდა აცეტონისკენ. ხო. უცნაურია. ესე იგი, კლან მაკგრეგორი ცხვირზე იყო საშინლად უხეში და გემოზე ძალიან მომეწონა ეს ქლიავის ჭირის არომატი. ბარკლაისი პირიქით იყო ძალიან მსუბუქი, ესეთი ყვავილოვანი ბალახები გამახსენა, მინდვრის არომატები და ასე შემდეგ ცხვირზე, მაგრამ საშინლად მომხვდა სპირტი და სიმწარე ენაზე. ის სიმსუბუქე საერთოდ გაქრა. ანუ ერთმანეთს ანაცვლებენ ფაქტიურად. როგორი უხეშიც იყო ცხვირზე კლან მაკგრეგორი, ისეთი უხეში არის ბარკლაისი გემოზე. after taste-ი არც ერთს არ აქვს. ახლა თითქოს არც ერთი ვისკი არ დამილევიაო, ისეთი შეგრძნება მაქვს. უბრალოდ რაღაცა სპირტი იწვავს ენას, მეტი არაფერი. ხო, კიდე თითო კლუბი ვცადოთ ალბათ, შეიძლება რამე შეიცვალოს. სუნზე ახლა უკვე კლან მაკგრეგორი უფრო მომწონს, იმიტომ რომ პირველი შესუნთქვა ბარკლაისის
ძალიან სასიამოვნო მსუბუქი იყო, მაგრამ ძალიან მალევე ჰაერზე გაფუჭდა. ცარიელი აცეტონი გახდა. კარგით, გავსინჯოთ ისო კლან მაკგრეგორი. კი. ისევ იგივე. ძალიან კაი ვისკია რა, 20 ლარად, მეტი რა გინდათ. მეტი რა გვინდა უბრალოდ. შვენიერი ჩირის არომატებით. მე ამ არომატებს აქამდე ვერ ვზნობდი, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაცაში იყო გარეული და ჩაციებული იყო ყინულით. თურმე ქონია კლან მაკგრეგორს არომატები და ყველა ვიძახდი რომ 20 ლარიანი ვისკი რა უნდა იყოს თქო, საერთოდ არ დაილევა თქო. ეხლა მეორჯერ გავსინჯოთ ბარკლისი. საშინელი მწარე დაბოლოება აქვს. საშინელი ახლა გემოზე ვერაფერი ვერ ვიგრძენი, მაგრამ რო გადავყლავდა ენაზე თითქოს რაღაც აი ვაშლის კურკას რო ან რაღაც მწარე კურკას რო ჩაკვიჩავთ შემთხვევით რომელიღაცა ხილის და მთელი ენას რო გიმწარებს, აი ეგეთი მწარე გემო დამიტოვა. არა. ამ ორიდან ჩემი ფავორიტი არის კლან მაკგრეგორი, მიუხედავად იმისა, რომ ცხვირზე თავიდან გაცილებით სასიამოვნო იყო ბარკლისი. ორივე გასინჯული მაქვს არაერთხელ სხვადასხვა კოქტეილებში, სხვადასხვა უბრალოდ ყინულთან და კოლასთან ან რამე სხვა გაზიანთან ერთად და მინდა გითხრათ, რომ უფრო მსუბუქი კოქტეილისთვის არის ბარკლისი, უფრო უხეშს ხდის კლან მაკგრეგორი, მაგრამ სუფთად დეგუსტაციის შემდეგ კლან მაკგრეგორმა ჩემთვის გაიმარჯვა, მიუხედავად იმისა, რომ პირველი დასუნვით ძალიან უხეში იყო და კლან მაკგრეგორი და ბარკლისი ძალიან სასიამოვნო და რბილი, ძალიან მალე შეისვარეს ადგილები, საშინელი დასპირტული და აცეტონის არომატიანი და განსაკუთრებით დაბოლოებიანი გახდა ბარკლისი და საკმაოდ კარგი ჩირის არომატებიანი ვისკი გამოდგა კლან მაკგრეგორი. ასე რომ ფასმა არ შეგაშინოთ, მხოლოდ 20 ლარმა დაახლოებით, არ იფიქროთ, რომ ეს არის რაღაც საშინელება და მოხსამლავს და მოხკლავს და ასე შემდეგ. შეგიძლიათ ცადოთ, გასინჯოთ და გაჭირვების ჟამს გამოგადგებათ ნამდვილად ეს ორი ვისკი. ეს იყო სულ. მადლობა რომ იყურებდით, არ დაგავიწყდეთ ჩვენი YouTube არხის გამოწერა, დააჭერეთ წითელ ღილაკს მარჯვენა დაბალ კუთხეში, ასევე გაწევრიანდეთ ჩვენს ვისკის მოყვარულთა კლუბში, Facebook ჯგუფში. მადლობა, კარგად.